მოგესალმებით ხალხო, როგორც ხართ? კიდევ ერთი ვიდეო გრძელდებით ეს არის Minecraft Hello Neighbor-ის შემდეგი ეპიზოდი. შეგახსენებთ პირდაპირ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ძალის ღლაკის გაკრიტვა არ დაგავწყდეთ და ეს მეზობელი კიდე რა შვება, ხო? ანუ წინა ვიდეოში აი ეს მეზობელი, აი მეზობელთან ვიყავით, გამომაგდო რაღაც სიგიჟეებს აკეთებდა ტიპი, რავი, ვინა აზრზე არ ვარ, მაგრამ დღეს რაღაც მოკლედ მაგარი იდეა გამიჩნდა რა მეგობრებო, მოკლედ და წინა ვიდეოში თუ გახსოვთ მეგობრებო, აი რაღაც აი ამ ჩესტში, აი მოკლედ აი აქ ჩესტში რო იყო აი ეს წიგნები და გასაღები რაღაც და ეს ფორმა, მოკლედ გადავწყვიტე რომ ესენი გამოვიყენო როგორც ყალბ ჯარიმად და ყალბი ჯარიმები დავუწერო ტიპს. დავიღალე რა და მოკლედ ეხლა წავიდეთ ჩვენო და ვერ დამინახავს იმედი მაქვს და ოხ ეს თავი დამიგორდა ერთ წამი ავხოთ. всё. გამიფუჭდა ეს დებილი ტელევიზორი. ოხ ეხლა ტელევიზორზე იყარა ჯავრი კიდე. ოკეი, ჩვენმა წავიდეთ. ვაი ვაი მალე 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 ეგ არის. всё ჩავიცვათ, всё ჩავიცვათ. ეხლა თავზე დავფაროთ. თავზე? ეგ არის, всё. ეხლა მოკლედ, ნუ მოკლედ რაო, ჩემ მეზობელს ვცემ. რაო. აუ ეხლა წავალ და დავიწყებ ნერვებს ჩემ მეზობელს ვცემ. ნუ მოკლედ მეგობრებო, ეხლა მოკლედ ჯარიმას დავწერ და დაგიბრუნდებით პირდაპირ, როგორც კი აი ამ როგორც კი მივალ ამ მეზობელთან, ეგრევე მივალ ჯარიმას დავუგდებ. ეხლა დაგიბრუნდებით. ნუ მოკლედ მეგობრებო, დაგიბრუნდით როგორც ხედავთ და მოკლედ დავწერე ჯარიმა, აი ეს არის ძაღლი ფუნაში ფეხის ჩაყოფის ჯარიმა 1 მილიონი დოლარი. და მოკლედ წავიდეთ ეხლა და ვა, ხძილვის არ მოვედი ამ უბნამდე ჩემი, მგონია ეგ ეს სახლი აი ექნა მომეტანა ჯარიმა. ხო, სწორად მოვსულარ. კაი, გავაგრძელო ეხლა მოკლედ თან ვიდეოს მეგობრებო და შევიდეთ აბა მოკლედ. მოკლედ დავკაკუნოთ უკრაცრავად სახლში ხართ? წავედით დროს მეგობრებო. ხო ჩემი აუ კიდე ერთი ვიღაც ზღარი მოვიდა რა. ვაიმე ჩემი ტიპი რეებს ამბობს. შევიდეთ ეხლა ჩუმად ვიყოთ. მოკლედ რა არის? მოვიდა აქ, მოდი აქ მოკლავ. ეს რა არის? ვაიმე ჩემი. რა? ცუდად ვარ ჩემ. კითხულობს ჯარიმას. 1 მილიონი რა ამბავია? და 1 მილიონი რა ამბავი? ვაიმე ცუდად ვარ. რაო? აუ იმ საზიზღარმა გააკეთა ეს. აუ ჩემს გაკრიჭვი. ანუ ჩემი აზრით ფიქრობს რომ გავაკეთე. ოკეი, ვაგრძელებ მეგობრებო გადაღებას და მოკლედ ეხლა გამოვიცვალე ფორმა და მოკლედ მივიდეთ აბა მეზობელთან და ვნახოთ ერთი რა ხდება. მოკლედ აუ სად ვნახო ფული ამისთვის, აუ მოდი ჩემ მეზობელს ვცემ და წავალთ მე. ვა, ჩემთან არ აპირებს მოსვლას. დროზე დავხვდი აქ ერთი. ხო მეგობრებო, ეს ხმალი ავყიდე და ვაიცა, დროზე ეს ფორმა უნდა გამოვიცვალო ჩემი კაი. დროს და ეგ იქნება და რა მოკლედ ყველაფერი კარგად იქნება შემდეგ ფორმას როგორც კი გამოვიცვლი. ვახ ბიჭო. აუ, ამ მქონია, მერე ვცემ. ოკეი, ოკეი. კაროჩე, აი ფული მოაქვს ტიპს ფული. ვახ ჩემი. ამ გაზი მაქვს არალეგალურად მოპანილი. ეგ არ გაიგონ. ხადო ჩემი ტიპის გაზია გაპარული. ეგ არ გაიგონ. 1 მილიარდი მოვა. უ ის რა კაი იდეა მომაწოდა ძმა მისი მაგას და ეხლა დაერხება. ერთ წამით. всё, ვაგრძელეთ მეგობრებო და მოკლედ გამოვიცვალე ეს ფორმა და მივიდეთ აბა მეზობელთან. უკრაცრავად. და კაკუ კაკუ. ო კიდე რაღაც ეგეთი ხმები. ვინა? ვახ ჩემი. ხო არ გადაო რეები ხდება. ეხლა მართლა მოგეკლა. ვახ ჩემი ტიპი რეებს ამბობს. აა სად ხარ? ვახ ჩემი ყვირის. ვაი, დროს კარები ჩავკეტოთ. დროს კარდა, კარდა მალე, კარდა ჩემი, კარდა. კარდა მალე. კარდა მჭირდება ხალხო. ეგა, ჰუ, ბიჭო შემოვასწარი ძლივს ჩემი. აუ, ყვირის ტიპი. ვახ, ბიჭო, ტიპს შემოვასწარი იმენა, ეს რა იყო ხალხო, არ მკითხოთ უბრალოდ რანაირად შემოვასწარი, აქ არ ვიც კი ვიცი. აქ საფლავი მაქვს მომზადებული ამისთვის.. ვახ, ჩემი ტიპი რეებს ამბობს. სასაფლაო გაქვთ და რაღაც ეგეთი რაღაცები მომზადებული ჩემი. ვახ, ერთ წამით, всё, ვაგრძელებ გადაღებას და მოკლედ მეგობრებო, კაი ხანია უკვე აქ ვზივარ, დაახლოებით ნახევარი საათია, ერთ საათამდე გავიდო და დიდი ალბათობით და მოკლედ ველოდები რა მეზობელს. აა, მოდი აქ, ყვირის ტიპი ჩემი. ვახ, ჩემი, ეხლა ეს უნდა გავიყვანო და მე მოჩვენება ვარ. ვაიმე მოჩვენება, ტიპს მოჩვენებები შეშინია, ჩემ მოსჩვენებები შეშინია. ვახ, წუდად ვარ ჩემი, არა, ტიპი ყვირის ტიპი ჩემ ბოლო ხმაზე ჩემი. აუჩ, მოწ უნდა ვიყო რა. ტიპი მე და მაგრად შევაშინე. და ხო, ამას მე მგონი რაღაც ხო რამე ტიპი ბრმა არის, იმიტომ რომ აქ აშკარად რომ შემოვიდე ვერ დამინახა ის. ჩემმა მეზობლებმა არ გაიგოს რომ მე შინია მოჩვენებების. აუ, აუ, უკვე ვიცი არა და ვახ, ჩემი ჩუმად, ჩუმად, ჩუმად. ვაიმე, ჩემი კაი. დროს, ავიდე, ვაიმე, მალე, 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 მალე ბიჭო. დროზე ადი, ჩემი. სად ხარ? ყვირის ჩემი კაი. ვაიმე, დროზე მომდევს თან ჩემი კაი რა ყვირის. დროზე მომდევს. ვაიმე, მალე, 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 კალიბი დაკეტე, კალიბი დაკეტე. ეს რა იყო ძმა? აუ მეორე სართული მოდი აქ. ვახ, ჩემი დროს დავმალე. ვახ, ჩემი. ვახ, ჩემი. აა, ყვირის ტიპი. ვახ, ჩემი, სად ხარ? ვახ, ჩემი. მოკლედ ვაგრძელებ მეგობრებო გადაღებას ვიდეოსი და მოკლედ ნახოთ რა ხდება და კი, რა კი? ერთ წამი რა კი ვერ მივხვდი რაზე ამბობს. რავი აბა და რაო, აუ ეს ნერვების მომშლელი ბავშვები იქნებოდნენ. ეგ პატარა. ვახ, ჩემი, ეხლა რა ეხლა ხე მაგის გამო რა ვყო. ბავშვები, მოიცადე? ბავშვები, აა ცუდად ვარ, ჩემი გავიკეცი დროზე გავიკეცი დროზე. არ დამინახოს ტიპმა ჩემი. ვაიმე ხალხო ტიპს მოსჩვენებები შეშინია, მოდი აქ ჩავკეტე, აი ეგრე ჩავკეტე, всё ჩავკეტე. აი ეგრე, აი ეგრე, აი ეგრე. აი ეგრე, შინ უფო მეზობელო, აი ეგრე, აბა რა გეგონა? რა იყო ბიჭო, მოჩვენებების გეშინია? უხ. ჰაჰა, ტიპის მოჩვენე რა იყო ბიჭო, მოჩვენებების როგორ გეშინია, ჰა? მე შენ გიჩვენებ. მე არ ვიყავი ეგ რო იცოდე მაინც ის რაღაც სულები ყავით ყველა მაგ სახლში. ვაგრძელებთ მეგობრებო გადაღებას და მოკლედ ტიპს მოჩვენებები შეშინია აშკარად და მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, მოკლედ არ დაგავიწყდეთ ამ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და რა ვიცი რა იმენად ძალიან მაგარი სახალისო ეპიზოდი გამოგვივიდა. მოკლედ კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ შეგახსენებთ დაალაიქოთ ვიდეო აუცილებლად. ასევე გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ჯარის ღლაკი. ავუყვანოთ ეს ვიდეო მინიმუმ 20 ლაიქზე და გამოვიდა შემდეგი ეპიზოდი. კარგად იყავით აბა, შევხვდებით მომავალ ვიდეოში.